გიორგი, მოგესალმებით. დიდი მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში რასაკვირველია შეფასება მინდა გთხოვოთ და ასევე ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე არის საუბარი იმაზე, რომ იმ შეთანხმებიდან გასულით და ასეთი გადაწყვეტილების მიღებით ერთგვარ იანუკოვიჩის გზას დაადგა ქართული ოცნება, რაზეც პრინციპში დიდი ხანია ვსაუბრობთ, მაგრამ გაფორმდაო დასავლურ კურსზე უარის თქვა ასეთი მაღალი გარანტიების პირობებში, რაც მათ ჰქონდათ და ვალდებულებების აღებული საერთაშორისო საზოგადოების წინაშე. Да, ამ კუთხითაც მაინტერესებს თქვენი აზრი. მოგესალმებით. ევროპული საქართველოს პოზიციით ეს არის ისტერიული ნაბიჯი იმისათვის, რომ ქართულა ოცნებამ ძალაუფლება შეინარჩუნოს და პრინციპში მგონია, რომ ეს თავიდანაც ნათლად ჩანდა. რომ ხელისუფლება არაპირებს შეთანხმების დაცვას. მე მინდა გაგახსენოთ, რომ შეთანხმების პარალელურად ის თვეების განმავლობაში სიძულვილის კამპანიას ატარებდა და ხალხის მტრებად დასახა ადამიანები, მათი პოლიტიკური ოპონენტები, ჟურნალისტები. ეს მათ შორის დღეს გადადგმული ნაბიჯი ხელისუფლების, მათ შორის ნიშნავს, რომ ის დარწმუნებულია, რომ საკმარისი მხარდაჭერა არ აქვს ამ არჩევნებისთვის. მე მგონია, რომ ამ ხელისუფლების სიტყვას არასდროს არ ქონია ფასი აქამდეც დადებულ შეთანხმებებთან დაკავშირებით. მაგალითად, შაშან წინ პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით გვახსოვს, როგორც მოიქცნენ, მათ დადეს პირობა, რომ პროპორციულ არჩევნებს ჩაატარებდნენ და შემდეგ ეს პირობა გადათქვეს. ეს მთლიანი პოლიტიკური ლანდშაფტი აჩვენებს იმას, რომ ქართულ ოცნებასთან დემოკრატიული წესებით მოლაპარაკებებს და პოლიტიკურ პროცესის მსვლელობას ყოველგვარი აზრი აქვს სამწუხაროდ დაკარგული. იანუკოვიჩის გზაზეც და პროდასალურ გზაზე ვარისკვის კუთხითაც ეს მაღალი გარანტია აღებული საერთაშორისო საზოგადოების წინაშე და დარღვეული პირობა და შეთანხმებიდან გასვლა. რა ფასი უნდა მოყვებოდეს ამას თქვენი აზრით? მე მგონია, რომ ახლა საპარლამენტო ოპოზიცია უნდა გამოვიდეს პარლამენტიდან და არ მისცეს დამატებითი ლეგიტიმაციის საშუალება ქართულ ოცნებას. ამ შეთანხმებას ქართულმა ოცნებამ ჩანასახშივე აზრი დაუკარგა თავისი არსით. ლეგიტიმურია მათ შორის, რომ ოპოზიციური პარტიები ახლა რასაც აჟღერებენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ბოიკოტს გულისხმობ, თუმცა ეს დამატებით ცალკე განსახილველი საკითხი არის ევროპული საქართველოს პოზიციით. დღეს ქართული ოცნების გადაწყვეტილება ზუსტად იმას მიუთითებს, რომ ისინი არიან დასუსტებულები და ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე უნდა მივაწვეთ, უნდა ვიყოთ ძლიერები, კარგი საარჩევნო კამპანია უნდა ჩავატაროთ და ამომრჩეველები დავარწმუნოთ იმაში, რომ ამ ხელისუფლების სრულების შემდეგ ჩქარა ჩატარდებათ სრულებები, რომ ეს ქვეყანა ფეხზე დავაყენოთ. ამ ხელისუფლების ეს ქვეყანა მნიშვნელოვნად დააზიანა და მათი ძალაუფლების ორი საყრდენი არსებობს, ორი მთავარი საყრდენი. ეს არის პირველი კორუფცია და სახელმწიფო სახსრების ფლანგვა, რომლითაც ის ლოიალობას ყიდულობს, და მეორე ძალადობის სიძულვის ქვევა, რომლითაც ადამიანები დააზიანა. რა უნდა იყოს ის ფასი, რაც საერთაშორისო საზოგადოებამ უნდა გადაახდევინოს თქვენი აზრით ქართულ ოცნებას ამ ნაბიჯისთვის? ამ უტიფარი გადაწყვეტილებების გამო, რა თქმა უნდა, ის საერთაშორისო კრიტიკის ქარცეცხლში მოექცევა. მე მგონია, რომ დღესდღეობით საერთაშორისო საზოგადოებამ უნდა ილაპარაკოს პერსონალურ მოგახსენებთ. მე მგონია, რომ უნდა ისაუბროს საერთაშორისო საზოგადოებამ პერსონალურ სანქციებზე. ამაზე ამის გაჟღერება წინათვეების განმავლობაშიც მომხდარა და მე მგონია, რომ აწი ამაზე აქტიურად ისაუბრებს დასავლურ საზოგადოება და დიპლომატები. პერსონალური სანქციები ქართული ოცნების ლიდერების მიმართ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი გზა. ქართული ოცნების შეჩერება შეიძლება ორ შემთხვევაში: როცა ერთდროულად არსებობს საერთაშორისო წნეხი და მეორე აქ გრძნობენ, რომ ადგილობრივი საზოგადოება, ოპოზიციური პარტიები, სამოქალაქო საზოგადოება, მედია მათ აწყობს
წყვება და ისინი არიან კუთხეში მიყენებულები. ეს ორი კომპონენტი სჭირდება ქართულ ოცნებას იმისთვის, რომ მან უკან დაიხიოს. ამიტომაც ვამბობ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით, რომ ახლა პირიქით მნიშვნელოვანია ვაჩვენოთ ადამიანებს, რომ ოპოზიციურ პარტიებში არის ძალა, მათ შორის თანამშრომლობისა და კოორდინაციის წყალობით, და ეს ხელისუფლება ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაუშვათ სახლში, იმისთვის, რომ ადამიანების ყოფა გავაუმჯობესოთ.